ერთი ორი ვсё ლევან მოიცა მიდი ხო ხმარ ერთი აი თქვენი მაქვს ინფორმაცია რა პატრიარქმა თქვენს რა პრეზიდენტს რა შეაჭარბნა დეკანს თქვენ რა იმე ხო არის თან შესახე ცოტა დაბლა ხო რა თქმა უნდა ეს არის გადაწყვეტილება მეც მქონდა ეს ინფორმაცია და მაქვს მაგრამ აქამდე არ ვასაჯაროებდი დარწმუნებით შემძლია თქვა რომ გუშინძი როდესაც შეხვდა პრეზიდენტი პატრიარქს პატრიარქმა თავად უთხრა რომ არ შეეწყალებინა რადგანაც პატრიარქი არის შეშინებული პიროვნება ეს არის გაბოროტებული პიროვნება მან ხელი მოაწერა ჩემი ძმის სიკვდილს რადგანაც მას მან დარწმუნებული ის დარწმუნებული არის რომ ჩემი ძმა ფლობს თავის დანაშაულებრივ პატრიარქის დანაშაულებებთან დაკავშირებით ინფორმაციას და ის დარწმუნებული არის რომ ჩემი ძმის განთავისუფლების შემთხვევაში ჩემი ძმა ამ ყველაფერს ნათელს მოხდა ამიტომაც ის არის შეშინებული და მან პირადად დაავალა პრეზიდენტს რომ არ შეეწალებინა პრეზიდენტი თავადაც უკვე ასე ვთქვათ შემსრულებელი არის იმ პრეზიდენტის გადაწყვეტილება არის რა თქმა უნდა ფარსი ეს ყველაფერი იყო მოწყობილი სპექტაკლი უნიჭოს სპექტაკლი თავად პატრიარქი მამიიღო ამ ყველაფერში მონაწილეობა პატრიარქმა ლაფეი დაასხა სინოდის თითოეულ წევრს და იმედია რომ ეს წევრები გააკეთებენ კომენტარს მაგრამ პრეზიდენტი არის ადამიანი რომელსაც ავალებენ და პრეზიდენტი ასრულებს ამ ყველაფერს პროცესების განვითარება მე ბრძოლას არ წვეთ პირიქით უფრო გავძლიერდები და უფრო ხელფეხი ამეცნება იმ სიმართლეს სამხედრო ფარდა რაც საპატრიარქოს შეტებოდა უკვე ჩემს მას მეკობს უნდა რომ ეს ყველაფერი წინა სინოდში მომთარიღო მაგრამ უკვე ჩემს მას მე თვითონ დავარწმუნე რომ ეს ყველაფერი უკვე ღიად გავისალდეს და უახლოეს დღეში აუცილებლად მოხდება იმ დანაშაულებებთან დაკავშირებით მხილება თავად კათოლიკოს პატრიარქის რაც ახამდე გარკვეულმა პიროვნებებმა თქვა ეს მაგრამ ვერ დაამტკიცეს რადგანაც მათ არ აქვთ ეთიკისებულება აქედან გამომდინარე ჩემი ძმა დაამტკიცებს რასაც ვიტყვით და ეს ეხება ზნეობრივ პრობლემებს რაც კათოლიკოს პატრიარქს თავიდანვე ახალგაზრდობიდანვე ეს ცოდვა მოყვება და მოყვება დღემდე სკანდალური განცხადებების გაგრძელება არა მხოლოდ რა თქმა უნდა პეტრეს სკანდალურ განცხადებებსაც სხვა პიროვნებებსაც რომლებიც აქამდე საუბრობდნენ უბრალოდ ყურადღება არ არის მიქცეული რადგანაც არ აქვთ იმ ადამიანებს ასე რომ ვთქვათ სივრცე და შესაძლებლობა რომ გიათისაუბრონ აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ყველა ჩვენს ხელთ არსებულ ყველა მიქცეულობას ყველა ძალას ამ ადამიანის მიმართ საზოგადოებამ გაიგოს თუ ვინ არის კათოლიკოს პატრიარქი რეალურად. ძალიან ბევრი რამე იცით თუ კიდევ არის სხვა რაიმე ბიზნესი. ცენტრი საქმეში რამდენი არსებობს სხვა არ უნდათ სასულიერო პირებს რომ სიანედის საქმესთან დაკავშირებით კონკრეტულად არსებობს მტკიცებულებები აქ თქვენ განსაცდოთ რომ სიანედის საქმის სასამართლოს ხელმები დაიხურა რადგანაც არ სურდათ იმ პიროვნებებს რომლებიც ამ საქმის უკანიდნენ რომ საზოგადოებას მათი სახელები გაეგო და მათი დანაშაულებები გაეგო აქედან გამომდინარე დაიხურა წინან სიანედის ხდომები სასამართლოს ხდომები მაგრამ ყველაფერი მოეფინება ნათელი შარენა თეთროაშვილი ამ მომენტში არის მეორე ხარისხოვანი რადგანაც პირველ ხარისხოვანმა ადამიანმა ვისაც ეხება არის კათოლიკოს პატრიარქი და თავად კათოლიკოს პატრიარქმა გადააწყვეტინა და კათოლიკოს პატრიარქმა დაავალა პრეზიდენტს რომ არ შეეწალებინა ჩემი ძმა